თავისუფალ და აგრარულ უნივერსიტეტებში გაცნობიტი პროგრამები დაიწყო. ინიციატივის ფარგლებში აბიტურიენტები ლექციებს ესწრებიან და საუნივერსიტეტო გარემოს ეცნობიან. Დიღმის საუნივერსიტეტო კამპუსში გაცნობიტი პროგრამების პირველ ნაკადში 250-მა სტუდენტმა უკვე მიიღო მონაწილეობა. Აბიტურიენტების თქმით მსგავსი ტიპის პროგრამები მათ უნივერსიტეტებსა და საბაკალავრო პროგრამის არჩევაში ეხმარებათ. Დაესწარი ძალიან საინტერესო მასეთგვარი ერთგვარ ლექცია, სადაც გავცანით წერებს, მავნებელ წერებს და როგორც მცენარეების, ისე ადამიანების მავნებელ წერებს და საინტერესო ექსპერიმენტები ჩავატარეთ. Ჩვენ თვითონ მივიღეთ ამ ექსპერიმენტების ჩატარებაში მონაწილეობა და ძალიან საინტერესო იყო და ნაყოფიერი დღევანდელი ტრენინგი. გავიგე რომ ეს უნივერსიტეტიც არსებობს საერთოდ უკეთესი სიტუაციებისა. Da, მე ვფიქრობდი აქამდე რომ ჩამბარებინა აკადემიაში. Და უკვე დავიწყე ფიქრი რომ შეიძლება ჩავაბარო აქაც. Და შემექნას უკეთესი პირობა ისევ ჩემთვის, ჩემი განვითარებისთვის. Abiturientებმა დღეს ლექციები ხელოვნებისა და დიზაინის სფეროშიც მოისმინეს. Ეს პროგრამა ერთ-ერთია იმ სამი ახალი მიმართულებიდან, რომელსაც თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებს სთავაზობს. Თავისუფალი უნივერსიტეტის კანცლერის ვატო ლეჟავას თქმით, მსგავსი ტიპის პროგრამები ტრადიციულია და ის ძირითადად ზამთარსა და გაზაფხულზე ტარდება. Ცალია ყველა აბიტურიენტს საინტერესებს როგორია სტუდენტური ცხოვრება, როგორც აკადემიური თვალსაზრისით, ისე სტუდენტური ცხოვრების თვალსაზრისით და ჩვენ ყველა ასეთ შესაძლებლობას ვთავაზობთ აბიტურიენტებს. Დღეს რამოდენიმე ასეული აბიტურიენტია თავისუფალ და აგრარულ უნივერსიტეტებში მოსული და ჩვენ ამ პროგრამას გავაგრძელებთ, ის რომ ყველა მსურველს შესაძლებლობა ექნება გაეცნოს უნივერსიტეტს, საუნივერსიტეტო ცხოვრებას და მომავალ პროფესიებს. Ხელოვნებისა და დიზაინის, კომპიუტერული ინჟინერიის და თავისუფალი მეცნიერებების პროგრამებში ჩართვას სტუდენტები ახალი სასწავლო წლიდან შეძლებენ.